გამარჯობა. ეს ვას მედია და მე ამ გადაცემის სამყვანი ვასიკო სუბიექტურ ბაგრატიონ გრუზინსკი მუხრანელ სიხარულიძე ოდიშვილი გახლავართ. ანუ გადაცემაში ახლავე კურიოზის დროა. საქართველოს სამეფო ოჯახში ამ საუკუნეშიც განხეთქილება და სასამართლოდ გზით ცდილობენ გაარკვიონ მეფეთა ბედი. დიდგვაროვანთა სასამართლო პროცესს, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, სამი მოსამართლისგან შემდგარი კოლეგია განიხილავს და ეს მოსამართლეები არიან გიგაური ლაკერბაია და გოგი ჩაიშვილი. სწორედ მათ უნდა გადაწყვიტონ ბაგრატიონ მუხრანელსა და ბაგრატიონ გრუზინსკებს შორის არსებული სამართლებრივი დავა და საბოლოო გადაწყვეტილება. გამოიტანონ თუ ვინ დგას იერარქიულად ყველაზე მაღლა ბაგრატიონებს შორის. რაო? ეს რა მოესმა ჩემს გლეხურყურებს? დავას იმის შესახებ, თუ რომელი ბაგრატიონი უფრო უზენაესი და მირონცხებულია, გიგაური, გოგი ჩაიშვილი და ლაკერბაია წვეთენ, კაცო? ძიძე წახტა ქვეყანა. ახლა ხომ შეიძლება ამ მოსამართლემა კაიხნის ჯავრი იყარონ და მომჩივანსაც და მოპასუხესაც სულის სისხლიანი ცხრა საუკუნე აძახონ, ხა? მერე სულაც დილექში ჩაყარონ, თვალები დათხარონ, ენა ამოაჭრან, სარზე გასვან და თავი გადაპარსონ. და რამ მიგიყვანათ ამ ზომამდე ჩემო დიადო და ხთით კურთხეულებო? ა რამ დიდგვაროვნებს შორის დაპირისპირება 2017 წელს დაიწყო, მაშინ როდესაც დავით ბაგრატიონ მუხრანელი დიდ ბრიტანეთში დედოფალ ელისაბედ მეორესთან სასახლეში იმყოფებოდა და მას ოქროს არწივის ხელსაბამი გადასცა. მაშინ მუხრანელი ადგილობრივი მედია საშუალებების ყურადღების ცენტრშიც მოექცა. დეილი მეილის ჟურნალისტმა დავით მუხრანელს ბიზნესმენის სტატუსით დაურეკა და დედოფლისთვის გადაცემული ორდენის ანალოგის მისაღებად 3000 ფუნტი შესთავაზა. სკანდალურ სტატიაში წერდნენ, რომ ბაგრატიონ მუხრანელი შეთავაზებას დათანხმდა. ე? ჩვენი მეფე სამეფო ორდენებით ვაჭრობს? ო, ახლა ის რაც აქვს, იმით ვაჭრობს. აბა ახლა ამ ხელა მეფე კარალი აქვს ხომ არ გაყიდეს რა რაღაც? თან მაგისი წინაპრები სამაბაზად გლეხებს ყიდენ და დიდი ამბავი ამან თუ არწივი გაყიდა. ო, დადგა დავითი. მეფე აფხ რან მოკლედ ადგა დავით მე. მოკლედ ეს დათო ადგა და სამეფო ორდენებთან ერთად ახლა გლეხების მაგივრად მეფეთა გაყიდვას მიყო ხელი. ისტორიოგრაფის ვერსია, რომ სამეფო სახლის მართველი დავით ბაგრატიონ მუხრანელი ვერ იქნება, არ მოსწონს მუხრანელის ადვოკატს. თუმცა იქვე თქვა, რომ ნუგზარ ბაგრატიონი არა დიდგვაროვანი, არამედ გვარად სიხარულიძეა. მე პირადად ძალიან ვამსგავსებ თავის, ვთქვათ, ჰიპოთეტურ წინაპარს, ძალიან გვანან და შესაბამისად ეს ინფორმაცია დია ნოე სიხარულიძე იყო ესეთი თბილისელი დენდი 20-იან წლებში და შესაბამისად არის ეჭვი, რომ ის იყო ნამდვილად მისი мама. დედა მოგვეჭრა თავი. არა, რა მაგის პასუხია და ეს დავა უკვე ნოდარ დუმბაძის ლალი ლალი ჩემო ლალის მაგონებს. ახლა მუხრანელმა ხომ ეს უთხრა გრუზინსკის? ახლა ნუგზარ ბაგრატიონ გრუზინსკი უპასუხებს, რას გავხარ, რომ გაქციებია თავი ბოინის ზაღლებითო. მერე ისევ დავითი ეტყვის, შენ საერთოდ ნუგზარიც არ ხარ, თემურა ხარ. მერე ანა ბაგრატიონ გრუზინსკის ჯერი დადგება. შენთან რო ვიყავი, სხვა მეფეზე ვფიქრობდიო. მერე ისიც უპასუხებს მეცო. მერე ეს ეტყვის, ახლა არ მათქმევინო ბუასილი რომ გაქვსო და ას. არა, ახლა მე თავს ვერაფერზე დავდებ. შეიძლება ნუგზარ ბაგრატიონი მართლა წააგავს ნოე სიხარულიძეს, მაგრამ დავით მუხრანელს რომ შეხედავს, ზედ გამოჭრილი აშოთ კურაპალატი. თუმცა გარეგნული მსგავსებით შეიძლება ნეტა სამეფო გვაროვნების დადგენა. არა, ამას იმიტომ ვკითხულობ, რომ ეგრე დავით აღმაშენებელს შონ კონერი გავს და ეგ ყოფილა მაშინ ჩვენი მეფე, ჰა. ისე კარგი სარეკლამო სახე კი ხო? აი ამ სატახტო საქმიანობისთვის. ბაგრატიონების დავის ახალი დეტალები საქართველოს სამეფო სახლი ეს სახელწოდება საკპატენტში უკვე დარეგისტრირებულია. სახელის გამოყენების ექსკლუზიური უფლების მოპოვება ბაგრატიონ გრუზინსკებს ბაგრატიონ მუხრანელმა დაასწრო. სასაქონლო ნიშნად დაარეგისტრირა საქართველოს სამეფო სახლი და აიღო ნებართვა, რომ აწარმოოს ალკოჰოლური სასმელები ლუდის გარდა. ოჰო, რა ქორ ვაჭრობა გაჩაღებულა უყურე ერთიშე. ხო, ეს პრინციპში მე რა? ამასაც ხომ უნდა ერის მიერ შერქმეული მეცახე. ახლა წინაპარი თუ დავით მეოთხე აღმაშენებელი იყო, ეს ინდმე წარმე იქნება. დავით მეშვიდე ინდმე წარმე. და ისე მაინც ვერ გავიგებ. ამაზე როგორ ჩხუბობთ ამხელა სამეფო სისხლის მქონე ხალხი. ახლა ერთმა თუ აიღო სამეფო სახლის ლოგო, მეორემ დაარეგისტრიროს საქართველოს საიმპერატორო სახლი. დაო? საქართველოს იმპერია არ არსებობსო? ბებია შენი სამეფო. სამეფო ხო გვაქვს? ნიკოფსიიდან დარუბანდამდე გადაჭიმული. და ახლა მარტო ალკოჰოლი ხომ არ არის არა? არ წაგიკითხავთ, რომ ძნელბედობის ჟამს ქართველი მეფები თრიაკით თვებოდნენ? ო,
Oda adeki da moashene triakits. Ogon samedicino misnebi. Oda amis magerat ekhat kven iseti ambavi atekhet. Ai ukve agar mgonia sasamartoti damtavdes esa. Es meori adukatits rom ar chertdeba gats. Potem te sheileba amden damtsirebisatan. Omi David, omi, omi. Bagrationebis konfliktma erti ambavi da misi tanmkhlebi metnaklebat brznuli shegoneba gamaxsen. Katsi sheshas chekhavda. Gamoiara gamlel. Ხოლა გამლელი იყო, მაგრამ გამოიარა. შეეკითხა შეშის მჭრელს, რომ გაგამხნევო რას მომცემ. არაფერსო უპასუხა შეშის მჭრელმა. მაწყობსო უპასუხა გამლელმა. დაუწყო გულიანად გამხნევება და შეშა ბოლომდე დააპოვინა. დაშეხვის შემდეგ შარი მოძლო, დაპირებული არაფერი მომეციო. არაფერი რანაირად მოქცეო, დაიბნა შეშის მჭრელი. მაშინ გიჩივლეფო, უჩივლა კიდეც ბრძენთან. ასე და ასე იყო, არაფერს შემპირდა და არ მაძლევსო. ბრძენი ღრმად ჩაფიქრდა. თავი დახარა, ხალიჩა ასწია და გამვლელს კითხა: ხალიჩის ქვეშ რა დევსო? არაფერიო. ხოდა აიღე და გააჭვი აქედანო. მოკლედ თქვენს დაიდგეთ გვირგვინები და იმეფეთ, იმეფეთ, იმეფეთ. ამინ.